ეხა ჩემია. მიშა, როგორც არ იყოს, ეს უკვე ჩემსა. უახ, შენ კინაც. 10-ზე გამრავლე, 10-ზე გამრავლე, ვახ. ძალიან ცოტა მოგვ საშეჩი. ხო, ეგრე იძლევა. აი, შეიძლება 1-10 ჯერ კიდე დაგიგდოს ეგ X-Suite. რა სახელი და გვარი მაქვს ხალხო, წარმოიდგინეთ და ნახე რას მიშვება ტიპიტო. ო, მაგრა გამიტყდა. კაი, კიდე ჩემ სახელზე დაგვარდა, იმიტომ რომ ძალიან სერიოზული სახელი და გვარი გამოჩნდა. უახ, შენ გამრავლე 10-ზე, გამრავლე. ბიქა, შენ ბიჭო. შვები ბიჭო. ბექა ლავრელაშვილზე რო გავუშვათ ერთიც. უახ, მატერიალიც გავისროლე. მიშა, ბიჭო, მაღიარებ ეხა თუ რას იზავ შენ? ანუ ყველაფერი რო გავისროლე. კაი, მომისმინე მიშა, ეხა რა უნდა გითხრა, მესამასე რომ მოდის 1000 კოინს გჯუქნის. ხო, 1000 კოინს რახან X-Suite დააკეთე. მართებული ვარ. ეხა გაქვს 328 კოინი ჯერ. მომისმინე, მე მაინტერესებს შენ რატო ამბობდი ვერ გავმაქსავთო. ანუ ის გვაქვს 328 კოინი გვაქვს. 1000-ს ეხლა ავიღებთ. ზემოდან გრჩება 58000 იუსი. 1800 ცალი ოქროს კრისტალი გჭირდება რომ დამაქსო და ერთი ცალი ღირს 10 ცალი. 10 ღირს ერთი ოქროს კრისტალი. და გადათვალე რამდენი? 18000 კოინი გჭირდება. ხო, 18000. ხო. უახ! კარგი ხარ? ჩვენ ეხა გვაწყობს მატრი. გაიქცათე რა.